გრაფიკი. აქედან გამომდინარე კირჩლუებს ვურჩევ, რომ ნუ იჩქარებენ და ეს გადატვირთვა და აი ეს რაღაცა სირთულეები თუ წნეხი, რაც არ უნდა იყოს, მომავალი კვირის მანძილზე თქვენთვის არის ერთგვარი იძულება, რომ რადიკალურად შეცვალოთ თქვენი ცხოვრება და მიიღოთ ისეთი გადაწყვეტილებები, რომელიც საშუალებას მოგცემთ, რომ შეიმსუბუქოთ ყოველდღიური ესე ვთქვათ, საქმიანობა ჭკვიანურად და არა მაგალითად გადაეშვათ თავი საქმეში, რომელიც რეალურად გადაგღლით და ანუ ძალიან დიდ ტვირთად აგესახებათ, ხო? ამიტომ მნიშვნელოვანი არის, რომ იპოვოთ გამოსავალი, როგორ უნდა გაართვათ თავი იმ პასუხისმგებლობებს, რომლებიც გაკისრიათ, უფრო მარტივად, უფრო მსუბუქად და რა გამოსავალსაც ნახავთ, შეგიძლიათ რომ ამაზე უკვე მუშაობა დაიწყოთ და კონკრეტული ნაბიჯები გადადგათ. ანუ პასუხისმგებლობას ვერ აირიდებთ თავიდან, მაგრამ შეგიძლიათ რომ შეიმსუბუქოთ, ესე ვთქვათ, რაღაცა სხვადასხვა ხრიკებით, ხო? თუმცა არ ვგულისხმობ, რა თქმა უნდა, უხარისხოდ შესრულებას საქმის და ასე შემდეგ. ეს არის ანუ კირჩხიბებთან მნიშვნელოვანი. ამავდროულად კირჩხიბებთან ისიც მნიშვნელოვანი არის, რომ თავიანთი პროფესიული თვალსაზრისითაც, ხო, აი ეს წნეხი რაც არის, ანუ შეიძლება გაიძულებთ კიდევაც, რომ რაღაცა ახალ ეტაპზე გადახვიდეთ, რაღაცა მიდგომები შეცვალოთ, თუნდაც სამსახურში და უფრო დაეყრდნოთ საკუთარ გამოცდილებას და შეამსუბუქოთ. ანუ ამ პერიოდში, ანუ ბევრი მუშაობა და მძიმე მუშაობა კირჩხიბებისთვის არის რეალურად ენერგეტიკული თვალსაზრისით, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს კირჩხიბებო, რომ ეს თქვენი ბედია და ამას უნდა შეგუეთ. შეგიძლიათ რომ რაღაცა მოიფიქროთ, რითიც შეიმსუბუქებთ და პირიქით უფრო სახალისოს გახდით. პარტნიორულ ურთიერთობებში კირჩხიბებთან აქაც გარდამტეხი პროცესები მიდის, გარდამტეხი არის თქვენი ღირებულებათა სისტემა, ხო, უნდა შეცვალოთ, მიდგომები უნდა შეცვალოთ და ამ შემთხვევაში ეს კვირა თქვენგან ითხოვს უფრო მეტ მეგობრულ ურთიერთობებს, უფრო რაღაცა სიმსუბუქეს, უფრო მეგობრული ენერგიის დათესვას ამ თქვენს პარტნიორულ ურთიერთობებში და მეტ კომუნიკაციას. ამ შემთხვევაში ძალიან მარტივად გადალახავთ პარტნიორულ ურთიერთობებში არსებულ კრიზისებს. ასევე მნიშვნელოვანი პერიოდი იწყება კირჩხიბებისთვის, ანუ ფინანსური თვალსაზრისითაც ერთის მხრივ არის შეიძლება წნეხი, გადაღლა, მაგრამ ფინანსურად საკმაოდ ჰარმონიული კვირა არის კირჩხიბებისთვის, შეგიძლიათ რომ საკმაოდ დიდი თანხები გამოიმუშაოთ, ამიტომ ეცადეთ რომ შანსი ხელიდან არ გაუშვათ, მაგრამ ისე გააკეთოთ ეს, რომ არ გადაიწვათ. გადავიდეთ ლომებზე. ლომებთან აქაც მნიშვნელოვანი ცვლილებების პერიოდი არის. აი აქ თქვენი პროფესიონალიზმი ამ კვირაში შეიძლება რომ დაფასდეს ლომებო, ის რაც მაგალითად დიდი ხნის მანძილზე იცით.